თემა მართლა ძალიან აქტუალური არის და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცულობით დახმარება, რომელიც გადაეცემა უკრაინას, საუბარია დაახლოებით 54 მილიარდ ევროზე, რომელიც გაწერილია 3 წლის განმავლობაში, 27 წლამდე არის ეს პაკეტი. თავისთავად ცხადია, რომ დღევანდელ დღეს, როდესაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ყოველი დღე, ყოველი კვირა, ყოველი თვე, რომ აი ეს შეთანხმება იქნა მიღწეული, როგორც ვთქვით, ჯერ კიდევ შარშანუ და ყოფილიყო ამასთან დაკავშირებით ერთიანი გადაწყვეტილება, მაგრამ მაშინ გადაიდო ეს საკითხი იმ მიზეზების გამო, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ, და ეხლა მოხერხდა ამაზე შეთანხმება. ეხლა რამდენიმე ფაქტორია, ნუ ჯერ ერთი ის, რომ თავად დახმარება არის, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანი უკრაინისათვის, მაგრამ გარდა ფინანსური ნაწილისა, ამას აქვს პოლიტიკური ნაწილიც, ხო? ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, მიდის იმ აზრის მუსირება, რომ აი აცეური კავშირი დაიღალა უკრაინის თემით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ის, რომ არ დაღლილა და ნამდვილად ერთიანობა კვლავაც ამ საკითხში არის და ამის დემონსტრირებაც ევროკავშირი ახდენს, აი ამის დადასტურებაა კიდევ ერთხელ აი ეს გადაწყვეტილება. ასე რომ ამას აქვს როგორც თავად ფინანსური დახმარების დატვირთვა, ასევე პოლიტიკური დატვირთვა, და გარდა ამისა, ხა არ უნდა განვიხილოთ ისე, რომ ეს 54 მილიარდი და ამითი ყველაფერი დამთავრდა, ხო? ამის გარდა ცალკეული ქვეყნები ცალკე დახმარებას უწევენ კიდე უკრაინას, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას მოყვება იგივე ნაბიჯი შეერთებული შტატების კონგრესის მხრიდან, სადაც ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს ამ თემაზე და ახლოს არიან იმ გამოსავლის მოძებნასთან, რომელიც მისაღები იქნება ყველა მხარისთვის. სანამ ეს შეთანხმება შედგებოდა გუშინ ევროპული საბჭოს ხდომაზე, მანამდე წინა დღეებში სხვადასხვა წყარო წერდა იმის შესახებ, რომ ევროკომისიის პრეზიდენტიც საუბრობდა, ასევე ევროპარლამენტისაც, იმის შესახებ, რომ შესაძლოა უნგრეთს ხმის მიცემის უფლება შეუჩერონ, და ევროპარლამენტშიც ევროპარლამენტარები ითხოვდნენ, რომ ეს პრობლემა რაღაცნაირად მოგვარებულიყო, ვინაიდან ისინი ამბობდნენ, რომ ასეთ ერთი დათმობით, ორბანის ერთი დათმობით ვერ მოგვარდება ის პრობლემები, რასაც მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შანტაჟი აჩენს ხოლმეო. ხომ არ ფიქრობთ, რომ კიდევ შეიძლება დადგეს ამ ყველაფრის შემდეგ, კიდევ შეიძლება დადგეს დღის წესრიგში უნგრეთისთვის ხმის შეჩერების, ხმის მიცემის უფლების შეჩერების საკითხი? იცით რა არის, უნგრეთსა და ბრიუსელს შორის ურთიერთობებში არსებობს თავისი თავისებურებები, სირთულეები, ისევე როგორც გარკვეული სირთულეები არსებობს უნგრეთსა და ევროკავშირის წევრ სხვა სახელმწიფოებს შორის, მაგრამ ეს არ მინდა ისე იქნას წარმოდგენილი, რომ დაუშვათ ვიღაც ცუდია და ვიღაც კარგია. არა, უბრალოდ განსხვავებული ხედვები, და ევროკავშირი იმითი არის უნიკალური ორგანიზაცია, რომ იქ განსხვავებულების ერთობა არის. გადაწყვეტილების მიღებაზე რამდენიმე ფაქტორმა იმოქმედა, არა მხოლოდ იმან, რომ დაუშვათ იქ რაღაც ხმის უფლების შეჩერებაზე იყო ლაპარაკი. უნგრეთს თავისთავად ცხადია, რომ აქვს თავისი პოლიტიკური ამბიციები და თავისი პოლიტიკური ხედვები, მით უმეტეს, რომ ეს ის ქვეყანაა, რომელიც რამდენიმე თვეში დიდი ალბათობით, თუ რაღაც სასწაული არ მოხდა, გადაიბარებს ევროკავშირის თავმჯდომარეობას, ამ წლის მეორე ნახევარში უნდა გახდეს უნგრეთი თავმჯდომარე ქვეყანა. მაგრამ გარდა ამ ყველაფრისა არსებობს მეორე მხარეც, ეს არის ის, რაც ის განსხვავებები იქ საკითხებს შორის, რაც არსებობს თავად უნგრეთსა და უკრაინას შორის. და ეს განსხვავებები არ უკავშირდება მხოლოდ ამ ომს, ეს განსხვავებები გაცილებთ უფრო ადრე იღებს სათავეს და ასე ვთქვათ, ომამდე პერიოდიდან იწყება. და ბოლო პერიოდში, რაც შეინიშნებოდა და რაც იძლეოდა, ასე ვთქვათ, აი იმ ოპტიმიზმის საფუძველს, რომელიც არსებობდა, იყო ის, რომ ჯერ ერთი ბრიუსელსა და უნგრეთს შორის ერთი მხრივ, მეორე მხრივ ევროკავშირის ცალკეულ სახელმწიფოებსა და უნგრეთს შორის უმაღლეს დონეზე დიალოგი ინტენსიფიკაცია მოხდა,
და ეს იძლეოდა იმის საფუძველს, რომ გადაწყვეტილებამდე მივიდოდნენ და მეორე მხრივ თავად უკრაინისა და უნგრეთის ლიდერებს შორის ვიტყოდი რომ კომუნიკაცია აღდგა და ბოლო პერიოდში მართლაც გაცილებით კარგი დინამიკა შეიმჩნევა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროების დონეზე ასევე უნგრეთის პრემიერისა და უკრაინის პრეზიდენტის ოფისებს შორის და აგერ სულ რამდენიმე დღის წინ ვფიქრობდები გუშინ წინ თუ 4 დღით ადრე უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელმა ერმაკმა კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ ძალიან ახლოს არიან უკვე თარიღები შეთანხმებასთან როდესაც მოხდება ზელენსკისა და ორბანის შეხვედრა. ასე რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ პოზიციების დაახლოვებაზე მიუთითებს და ეს არის ყველაზე სწორი და კარგი გამოსავალი რთული საკითხების გადაწყვეტისას. ასე რომ თუ ეს განვითარდა ისევ აი ამ მიმართულებით, როგორც დღესდღეობით მიდის, მაშინ ნაკლებია შანსი იმისა, რომ დაბრუნდეს ის მდგომარეობა, რაც იყო დაუშვათ გასული წლის დეკემბერში, როდესაც უნგრეთი გააფთრებით ეწინააღმდეგებოდა უკრაინისთვის აი ამ პაკეტის გადაცემას. აი დღევანდელი განცხადებითაც რომ ვიმსჯელოთ ვიქტორ ორბანის, რომელიც მან ეროვნულ რადიოში საუბრისას გააკეთა, მან თქვა რომ აუცილებელია რომ საშუალო მოლაპარაკებები დაიწყოს რუსეთსა და უკრაინას შორისო. არსებობს ევროკავშირში ისეთი ქვეყნები, რომლებიც აი მანამ სანამ წინა ევროპული საბჭოს სამიტი შედგებოდა, გარკვეულწილად იზიარებდნენ ორბანის პოზიციას, ეს ხო მაგალითად ბულგარეთი. თუ აქვს თუ არა პერსპექტივა ტევა იმას რომ ამ ნარატივში აიყოლიოს სხვა ქვეყნებიც ევროკავშირის წევრი სხვა ქვეყნებიც ვიქტორ ორბანმა იმ მოსაზრებაში რომ მართლაც უნდა დაიწყოს რუსეთსა და უკრაინას შორის სამშვიდობო მოლაპარაკებები. ამიტომ ამბობდი რომ არსებობს ასთა სხვადასხვაობა. მე არ ვიტყვი რომ დღესაც ორბანი ერთადერთია ამ კონტექსტში, ის უმცირესობაშია, მაგრამ ერთადერთი არ არის. მაგრამ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი სწორედ უკრაინის პრეზიდენტთან და მის ოფისთან მჭიდრო კომუნიკაცია. იმიტომ რომ რაც არ უნდა განსხვავებული ხედვები ჰქონდეთ სხვა ქვეყნებს, საბოლოო ჯამში მაინც უკრაინის გადასაწყვეტია, ხო? ის როდის და როგორ და რანაირად დაიწყებს მოლაპარაკებას. ეს ერთი და მეორე მხარეს არის რუსეთი, რომელიც არანაირ ნიშანს არ იძლევა იმისა, რომ მას სურს პოზიტიური ნაბიჯების გადადგმა და მოლაპარაკება ის მთავარი საფუძველი, მთავარი ასე ვთქვათ, ნიადაგი არის მხარეთა პოლიტიკური ნება. დღევანდელ დღეს რუსეთი ამის საშუალებას არ იძლევა, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს განსხვავებულობები კი არსებობს, მაგრამ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი უკრაინასთან მეტი კომუნიკაცია იმისათვის, რომ უკრაინის პოზიციაც მათი ხედვაც უფრო მეტად გასაგები გახდეს მათთვის, რომელიც ჯერჯერობით განსხვავებულ აზრს გამოთქვამს აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. დღეს კიდევ არსებობენ ის ლიდერები, რომელთაც ჯერათ იმისა, რომ დაუშვათ თუ რაღაცა შეთანხმება გაფორმდება რუსეთთან, რუსეთი ამას დაიცავს. თუმცა უმრავლესობა უკვე დარწმუნებულია, ფაქტიურად აბსოლუტური უმრავლესობა იმაში, რომ რუსეთი როგორც წესი ხელშეკრულებას იყენებს მხოლოდ და მხოლოდ პაუზის ასაღებად, რათა ძალები მოიკრიბოს და მერე ამ ხელშეკრულებას აუცილებლად დაარღვოს. ნუ ეთქობა მეტი კომუნიკაცია არის საჭირო იმისათვის, რომ ყველა დარწმუნდეს ამაში. ორი თემა იყო უკრაინასთან დაკავშირებით, აი წინა სამიც, ერთი ეს იყო დახმარების პაკეტის დამტკიცება და მეორე იყო უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყება წევრობის შესახებ. მაშინაც გარკვეული წინააღმდეგობები იყო ორბანის მხრიდან, თუმცა როცა იქიდან გამოვიდა, მან თქვა რომ არ უნდოდა, მაგრამ აიზულეს, მაგრამ ხარი მაინც დაუჭირა ამ გადაწყვეტილებას. ამ ყველაფრის ამ გამოცდილების გათვალისწინებით ჩვენ ვიცით, რომ ერთგვარად ერთ პაკეტში ასე ვთქვათ, მიბმულია საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის თემები ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. ხომ არ შეიძლება თუ კი ვთქვათ, კლავ შეაფერხა უკრაინის ევროინტეგრაცია ვიქტორ ორბანმა მომავალ სამიტებზე, ეს იმოქმედებს თუ არა საქართველოსაც თქვენი აზრით? დიდი საფრთხე ამის არსებობდა დეკემბერში, არ არის ეს დასამალი, რომ თუ პაკეტი გაიჭედებოდა, მაშინ ბუნებრივია ჩვენი თემაც კითხვის ქვეშ დგებოდა. რაც შეეხება მომავალს, მომავალი არის ჩვენი სამუშაო, იმიტომ რომ კი ანუ როდესაც ის როგორ არის, როდესაც ჩვენ საუბარი იყო ასე ვთქვათ
ევროკავშირის კანდიდატობის კანდიდატის სტატუსის მიღებაზე, მაშინ ამ ყველა ქვეყნებს დაუწესდათ გარკვეული დათქმები, ხო? და არავის არ გაუქმებია დაუშვათ ის ხედვა, რაც ხშირად აქვს ხოლმე ევროკავშირის და ძირითადად აღმოსავლეთ პარტნიორობას ეხებოდა მეტისათვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუშაობა ამ კონტექსტში. ჩვენი მუშაობა როგორც ევროკავშირთან, ასევე თავად უნგრეთთან, არა მხოლოდ უნგრეთთან, სხვა დედაქალაქებთან და თავად უკრაინასთან და თავად მოლდოვასთან. იცით როგორ არის, ამ შემთხვევაში ჩვენ ერთმანეთის კონკურენტები კი არა ვართ, ჩვენი თანამშრომლობა აძლიერებს ერთმანეთს და ეს თუ აი ამ გზით წავედით, მაშინ სწორი გზით ვივლით და მაშინ საფრთხის წინაშე არ დავდგებით პირიქით. ერთმანეთს გავაძლიერებთ და ერთობლივი ძალის ხმებით შევძლებთ იმ მიზნის მიღწევას, რაც საერთო მიზანი არის. ამიტომ აქ ვერ გეტყვით, რომ ჩვენი ბედი სხვის ხელშია თქო, აქ ჩვენი ბედი ჩვენ ხელშია უფრო მეტად ვიდრე სხვის ხელში და დამოკიდებულია ჩვენს აქტივობაზე, ჩვენს მუშაობაზე და ჩვენს მონდომებაზე.